23 მაისი სამშაბათი დღე და ბევრი მიმდინარე მოვლენა, რომელიც არ დარჩება ქალების ნარატივის ყურადღების მიღმა. ამერიკული მოდის სახლის რალფ ლოურენის გენერალურ დირექტორად პროქტერ ენდ გემბლის ყოფილი მთავარი მენეჯერი პატრის ლუვე დაინიშნა. ამასობაში სამხრეთ კორეელი ალპინისტი ქალი 123 სართულიან ცათამბჯენს იპყრობს, სწორედ ასეთი ტემპით ვაპირებთ სხვადასხვა გამოწვევების დაძლევას და მწვერვალების დაპყრობას დილიდან. ყოველ შემთხვევაში ამას ემსახურება ჩვენი პროექტი. წერილის წერის საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებულიც უკვე ცნობილია 14 წლის ქართველი გოგონას შესახებ. რამდენიმე წუთში მივიღებთ ამ უმწურავ ინფორმაციას. ეს ქალების ნარატივია, მე გვანცავარლაღიძე, ვნახოთ გადაცემის ანონსი. ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულებები და მსოფლიო მოსახლეობის არჩევანი მოგზაურობისთვის. ინსტაგრამზე დაკვირვების შედეგი და მორიგი კვლევა სამშაბათის გადაცემაში. ნარატივით სტუმრების ბლოგში სალომე ბერაია, საერთაშორისო ტუროპერატორი კომპანიის პეგას ტურისტიკის გაყიდვების სამსახურის უფროსი და სალომე ვარდიაშვილი, ენერგო-ომბუდსმენი სამშაბათის გადაცემაში. ეს ქალების ნარატივია, გვანცავარლაღიძესთან ერთად. ეგვიპტური მედია ამერიკის შეერთებული შტატების პირველი ლედის მელანია ტრამპის ჩაცმულობის გამო აკრიტიკებს ჟურნალისტების აზრით. რიადში ვიზიტის მეორე დღისთვის მელანია ტრამპმა საკმაოდ მოკლე კაბა შეერჩია, მეტიც ბევრისთვის ეს პროვოკაცია იყო. შეგახსენებთ დონალდ ტრამპის პირველი საგარეო ტურნე ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის რანგში საუდის არაბეთის დედაქალაქ რიადში ვიზიტით დაიწყო. საინტერესოა, როგორ შეფასებას მიიღებს მელანია თელ-ავივში ვიზიტის შემდეგ უკვე ისრაელის მედიის განაჩენს ველით ასე დავარქმევდი, მე პირადად მისი თეთრი კოსტიუმი ძალიან მომეწონა. და რას აკეთებს ამ დროს ამერიკის პრეზიდენტის ქალიშვილი ივანკა ტრამპის ქალი მეწარმეების და მცირე ბიზნესის მფლობელთა ფონდი $100 მილიონ მიიღებს საუდის არაბეთისგან და არაბეთის გაერთიანებული საემიროებისგან. ივანკა ტრამპის განცხადებით აღნიშნული ფონდი ამერიკელი და სხვა ქვეყნების ქალი მეწარმეების შესაძლებლობებს გააფართოვებს. ფონდის ფორმირება ამჟამად მიმდინარეობს და მისი მიზანი იქნება ახლო აღმოსავლეთში მცხოვრები ქალებისთვის ფინანსურ დახმარებაზე ხელმისაწვდომობის გაიოლება. ცნობილი მსახიობის და პრეზიდენტის შვილის ვირტუალური კავშირი გრძელდება. სკარლეტ იოჰანსონმა ისევ მოირგო ივანკა ტრამპის როლი ერთ-ერთ ამერიკულ ტელეარხზე დაიდგა სკეჩი, სადაც პრეზიდენტი როიალზე უკრავს და მის ოჯახთან ერთად ალილუიას გადაკეთებულ ვერსიას ასრულებს. მე არ დავნებებდი, რადგან არასწორად არაფერი გამიკეთებია, ნათქვამია ტექსტში. და უკვე ვიცით, რომ რალფ ლოურენის ახალი ხელმძღვანელი ყავს ამერიკული მოდის სახლის რალფ ლოურენის გენერალურ დირექტორად პროქტერ ენდ გემბლის ყოფილი მთავარი მენეჯერი პატრის ლუვე დაინიშნა. კომპანიის ყოფილმა ხელმძღვანელმა სტეფან ლარსონმა ფირმა 1 მაისს დატოვა. მას უთანხმოება ბრენდის დამფუძნებელთან მოუვიდა, რის შესახებაც ინფორმაციამ ჯერ კიდევ თებერვალში გაჟონა, ჩვენ ვიცით ამის შესახებ. შესაძფერის პარტნიორზე ფიქრი, რომელიც იმუშავებდა ჩემთან ერთად და წაგწევდა წინ ჩვენი ევოლუციის გზაზე, უკანასკნელი რამდენიმე თვის განმავლობაში არ მასვენებდა. მოხარული ვარ, რომ პატრისი ჩვენს ნიჭიერთა გუნდს შემოუერთდება, აცხადებს კომპანიის დამფუძნებელი რალფ ლოურენი. ამერიკული კომპანია Ralph Lauren Corporation 1967 წელს დაარსდა, პირველი მაღაზია 1979 წელს ნიუ-იორკში მანჰეტენზე გაიხსნა. Daily Mail-ის ინფორმაციით, ძიძამ ლანკაშირის სამეფოდან სახელად პამელა ტევერსის ცნობილი გმირის მიბაძვით მერი პოპინსი დაირქვა. 42 წლის პოპინსი, რომელსაც მანამდე ემა დევენპორტი ერქვა, 20 წელზე მეტია ამ საქმიანობით არის დაკავებული და ჯადოქარი ძიძასავით იცვამს. მან სახელის შეცვლა მას შემდეგ გადაწყვიტა, რაც ერთ-ერთ პორტალზე ნახა, რომ ეს გმირი ზღაპრულ პერსონაჟთა რეიტინგში მეორე ადგილზეა. იმისთვის, რომ მის მიმართ მოთხოვნილება გაზრდილიყო და დამქირავებელთა ყურადღება მიეპყრო, ძიძამ ეს გადაწყვეტილება მიიღო. მისი თქმით, ბავშვებიც და მათი მშობლებიც, ვისთანაც მას უმუშავია, ხშირად ამსგავსებდნენ მას მერი პოპინს. ქალის გადაწყვეტილებას მხარი მეუღლემ და 6 წლის ქალიშვილმაც დაუჭირა. კაროლინას ჩრდილოეთ ნაწილში სკოლაში ტრანსგენდერთა საპირფარეშოების დამონტაჟება იგეგმება. წინადადება შტატს ტრანსგენდერთა გაერთიანებამ 6 თვის წინ შესთავაზა. ტექსასის მარშალის განცხადებით, ეს საკითხი საინტერესოა და ის მხოლოდ დაცულობას და მოსწავლეებს შორის პატივისცემას გულისხმობს. სიახლე ჯერჯერობით განხილვის პროცესშია. ტექსასის შტატი იმასაც ითვალისწინებს, რომ შესაძლოა ცვლილებამ საზოგადოებაში ნეგატიური რეაქციები გამოიწვიოს. კიდევ ერთი დაანონსებული ინფორმაცია, სამხრეთ კორეელი ალპინისტი ქალი 123 სართულიან ცათამბჯენზე ავიდა, ამასთან კიმ ჯეინს არ გამოუყენებია სპეციალური აღჭურვილობა, ცათამბჯენის დასაპყრობად მთასმელს 2 საათნახევარი დასჭირდა. ჯეინის განცხადებით, შენობის სახურავზე ასვლა მისთვის საკმაოდ რთული გამოცდა აღმოჩნდა. მიუხედავად ამისა, ის ცდილობდა პროცესისგან სიამოვნება მიიღო. კიმ ჯეინი მსოფლიო დონის პროფესიონალია, ბოლო 11 წლის განმავლობაში მას 25 ჯილდო აქვს მიღებული.
მცხეთაში რიგით მეხუთე არტ ფესტივალი ხატე საქართველოსთვის გაიხსნა, რომელშიც მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნიდან ჩამოსულმა მხატვრებმა მიიღეს მონაწილეობა. ფესტივალის მონაწილეები 5 დღის განმავლობაში იცხოვრებენ მცხეთაში და მის ერთ-ერთ ცენტრალურ ქუჩაზე შექმნიან თავიანთ ნამუშევრებს. ნამუშევრების ნახვის შესაძლებლობა დამთვალიერებლებს შეეძლებათ მცხეთის ცენტრალურ პარკში ღია ცის ქვეშ გამართულ გამოფენაზე. გარდა გამოფენებისა, ფესტივალის მონაწილეები დაინტერესებული პირებისთვის ჩაატარებენ საინტერესო ვორქშოპებს მცხეთის ცენტრალურ მოედანზე. შეგახსენებთ, ხატე საქართველოსთვის 2013 წლიდან ტარდება. ფესტივალის მიზანია საქართველოში საინტერესო კულტურული სიახლეების დანერგვა, ქართველ და უცხოელ მხატვრებს შორის პროფესიული კონტაქტების დამყარება და მრავალმხრივი კულტურული დიალოგების გამართვა. წერილის წერის საერთაშორისო კონკურსის გამარჯვებული ცნობილია, როგორც უკვე აღნიშნეთ, 14 წლის ანა გოგია საკუთარ შესაძლებლობებს ბერნში მსოფლიო საფოსტო კავშირის ოფისშიც გამოცდის. ფოსტის საერთაშორისო დღეს დაჯილდოების ცერემონია ხელოვნების სასახლეში გაიმართა 15 წლამდე. 500-მდე მოსწავლემ თავი გაეროს გენერალური მდივნის თანაშემწედ წარმოიდგინა და მსოფლიოში არსებული პრობლემების მოგვარების საკუთარი ხედვა წარმოადგინა. კონკურსის მიზანი წერილის წერის ტრადიციის აღდგენაა. წარმატებები ანა გოგიას და ვულოცავთ უკვე მიღწეულ გამარჯვებასაც ამავდროულად ტრადიციული რუბრიკის შემდეგ აქტუალური თემებით და სტუმრების ბლოკით ბრუნდებით. დღეს ის ერთ-ერთ ყველაზე გავლენიან ინდოელ ქალბატონად ითვლება. დაბადებულმა ინდოეთში ტრადიციულ საზოგადოებაში უდიდეს წარმატებას მიაღწია ამერიკულ ბიზნესში და ერთ-ერთი უმსხვილესი კორპორაციის PepsiCo-ს ტოპ მენეჯერი გახდა. ინდრა ნუი, რომლის ქალიშვილობის გვარი კრიშნა მურტია, 1955 წლის 28 ოქტომბერს დაიბადა ინდოეთის სამხრეთ-აღმოსავლეთით ქალაქ ჩიენიში. ინდრას პირველი სამსახური სტუდენტურ გაზეთში რეკლამის გაყიდვას წარმოადგენდა. შემდეგ დაიკავა პროდუქტ მენეჯერის პოზიცია ტექსტილის მწარმოებელ ადგილობრივ კომპანიაში და მოგვიანებით საქმიანობა მულტინაციონალურ კორპორაციაში ჯონსონს ენ ჯონსონში განაგრძო. კარიერის მანძილზე ინდრა ნუის არაერთი ჯილდო და წოდება აქვს მიღებული. ის რამდენჯერმე იყო Wall Street Journal-ის 50 ყველაზე გავლენიან ქალბატონს შორის დასახელებული. ასევე ის არის მითითებული ჟურნალ Time-ში ანალოგიურ რეიტინგშიც. ჟურნალ Forbes-ის ყველაზე გავლენიანი ქალბატონების რეიტინგში კი ინდრა მე-13 პოზიციას იკავებს. კორპორაცია PepsiCo-ში აღმასრულებელი დირექტორის პოზიციაზე ინდრა ნუიმ 22.199.307 ამერიკული დოლარი გამოიმუშავა. ჟიზელ ბუნთენი ორი შვილის დედა და სპორტსმენი ტომ ბრედის მეუღლე მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელია და პლანეტის ერთ-ერთ ყველაზე სექსუალურ ქალად დასახელებული. ბრაზილიელი ჟიზელ ბუნთენი მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი სუპერმოდელია. ის ერთადერთი მოდელია, ვისი ქონებაც $1 მილიარდ აღწევს. ჟიზელი ქალის თეთრეული საკუთარ კომპანიას ჟიზელ ბუნთენ ბრაზილიან ინტიმეიტს ხელმძღვანელობს. კომპანიის ნაწარმი დიდი პოპულარობით სარგებლობს პორტუგალიაში, ლათინურ ამერიკაში, ისრაელსა და იაპონიაში. ჟიზელი გაიზარდა სამხრეთ ბრაზილიის პატარა სოფელ ჰორიზონტინაში. მას ყავს 5 და მისი კარიერა კი დაიწყო 14 წლის ასაკში. უკვე რამდენიმე წელიწადში ის ხდება დოლჩე გაბანას პარფიუმის სახე. გამოცემა Forbes-ის მსოფლიოს ყველაზე მაღალანაზღაურებადი მოდელების რეიტინგის თანახმად, ბრაზილიელი სუპერმოდელი ჟიზელ ბუნთენი ზედიზედ მესამე წელია ყველაზე მოთხოვნადი და მაღალანაზღაურებადი მოდელია. Forbes-ის ცნობით გასული 1 წლის განმავლობაში ბრაზილიელმა მოდელმა $30.5 მილიონი გამოიმუშავა. მისი შემოსავლები სხვადასხვა მიმართულებას მოიცავს, მათ შორის თანამშრომლობას შანელთან, კაროლინა ჰერერასთან და პანტენთან. 2016 წლის ბოლო მონაცემებით სუპერმოდელ ჟიზელის შემოსავალმა $50 მილიონ ამერიკულ დოლარს გადააჭარბა. გამოიკვეთა, რომ ყველაზე პოპულარული ტურისტული ადგილი პარიზი აღარ არის. ბოლოდროინდელი კვლევის თანახმად, რომელიც ინსტაგრამზე თეგების დათვლით ჩატარდა, სულ 264 ადგილი გამოიკვეთა, სადაც მსოფლიო მოსახლეობა ყველაზე ხშირად მოგზაურობს. რომელია ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულებები, ჩვენი რეპორტიორი მარიამ ადამია გაგვაცნობს. გვანცე ტურისტულმა სააგენტომ Travelbird-მა კვლევა ჩაატარა და შეამოწმა თუ რომელი ღირსშესანიშნაობები და ქვეყნების სარგებლობენ განსაკუთრებული პოპულარობით ინსტაგრამზე. ამისათვის კი სააგენტომ მიმართულებებთან და ტურიზმთან დაკავშირებული ეგრეთ წოდებული ჰეშტეგების რაოდენობა დაითვალა და თანაც ყველა შესაძლო ენაზე. გარდა ამისა, პროგრამამ გაანალიზა არა მხოლოდ ადგილების დასახელებები, არამედ მიახლოებითი თაგებიც გადაამოწმა, ანუ ასე მაგალითად დისნეილენდის კვლევისას არა მხოლოდ უშუალოდ პარკის დასახელება, არამედ დაითვალა ჰეშტეგები The happiest place on the earth and Disneyland პარკი. გამოიკვეთა.
გვაცა საბოლოოდ 264 ადგილი გამოიკვეთა, რომელიც პლატფორმაზე დაყრდნობით ყველაზე ხშირად მონახულებადია. პირველ ადგილს კი 14,615,952 თაგით ტრადიციულად უოლტ დისნეის მიერ დაარსებული გასართობი პარკი დისნეილენდი დასახელდა. მეორე ადგილზე კი წელს პირველად ეიფელის კოშკი მოხვდა, რომელიც წინა წლებში ყველა რეიტინგში ლიდერ პოზიციაზე სახელდებოდა. ხოლო სამეულში კვლავ დისნეილენდი სახელდება, თუმცა ამჯერად უკვე ფლორიდის. მეოთხეზეა მაიამი და საუს ბიჩი, რომელიც Forbes-ის მიერ მოწინავე ქალაქად შეფასდა ფინანსების, კომერციის, კულტურის, მედიის, ხელოვნებისა და საერთაშორისო ვაჭრობის სექტორებში, რაც შეეხება ხუთეულს, ბერლინი და ბერლინის კედელი დასახელდა 4,595,501 თაგით. საინტერესო, რამდენად მოხდა ჩამონათვალში საერთაშორისო აღიარებული ყველაზე პოპულარული ტურისტული მიმართულებები, მაგალითად ნიუ-იორკი ან ლონდონი. საინტერესო კითხვა, რა თქმა უნდა, მოხდნენ გვანც ათეულში, თუმცა ნიუ-იორკსაც და ლონდონსაც 3,653,548 თაგით ლას-ვეგასი უსწრებს, ხოლო მე-7 ადგილას მოხვდა ლონდონი და მხოლოდ მას შემდეგ მოდის ნიუ-იორკი თავისი ტაიმს სკვერით. მე-9 პოზიციაზეა პარიზის ღვთისმშობლის ტაძარი და სიას მიუნხენი ასრულებს ოქტომბერ ფესტით. გაზაფხულიც უკვე თანდათან იწურება და თუ კი ზაფხული ჯერ კიდევ არ დაგიგეგმავთ, ყველაზე პოპულარული, საინტერესო და სახალისო ტურები შეგიძლიათ აღნიშნული ტურის სიის მეშვეობით დაგეგმოთ. მადლობა მარიამს, როგორც ყოველთვის საინტერესო ინფორმაციის თავმოყრისთვის. ზაფხულის დაგეგმარებაში სასარგებლო ინფორმაცია ნამდვილად გამოგვადგება, თუმცა ტურიზმზე, ტურისტებზე და აქტუალურ თემებზე ამ მიმართულებით საუბარს ჯერჯერობით არ ვწყვეთ და კიდევ უფრო სიღრმისეულად მოვიკითხავთ ამ სფეროში აქტიურად ჩართული რესპონდენტისგან. წარმატებული სამუშაო განრიგი, გამოცდილება და მიგნებები ჩვენთვის გამოსადეგი ინფორმაციით. სალომე ბერაია, საერთაშორისო ტუროპერატორი კომპანიის პეგას ტურისტიკის კომერციული დირექტორი ნარატივით გადაცემაში. სალომე, მოგესალმებით. მოგესალმებით. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. დიდი მადლობა სტუდიაში არჩევლად გამოიყურებით. მადლობა. ზაფხული გვიახლოვდება, სალომე, როგორც უკვე აღვნიშნეთ მარიამთან ერთად. ნამდვილად საინტერესო ინფორმაცია მოგვაწოდა და კიდევ ერთხელ უღრმესი მადლობა მას. ცხადია, ყველა იწყებს ზაფხულზე ზრუნვას სწორედ ტურისტული მიმართულებით, სწორედ დასვენების და განტვირთვის მიმართულებით. ეს თუ აისახა ჯავშნების რაოდენობაზე უკვე. რა თქმა უნდა აისახა, მინდა აღვნიშნო, რომ ჩვენი ბაზარი კარგი ხანია უკვე მომწიფდა იმისთვის, რომ ნაადრევად დაიწყოს ფიქრი, თუსად გაატაროს ზაფხულის შვებულება, იქნება თუ არ დეგები. შესაბამისად, როგორც აღნიშნეთ, ჩემი კომპანია არის საერთაშორისო ტუროპერატორი, რომელიც ქართულ ბაზარზე 5 წელია ოპერირებს. 5 წლის წინ ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც დავნერგეთ ადრეული ჯავშნების კონცეფციას ზოგადად. შესაბამისად, ჩვენი მომხმარებელი უკვე თებერვლის თვიდან იწყებს ზაფხულის ჯავშნებზე ფიქრს და რაც შეეხება უკვე მაისის თვეს, რა თქმა უნდა, ძალიან აქტუალურია. უკვე იწყება ძალიან ცხელი სეზონი, მაღალი სეზონი. თავად დაგეგმილი საინტერესო მოგზაურობა. უახლოეს მომავალში. სამწუხაროდ ვერა, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ეს არის ჩვენთვის ყველაზე მაღალი სეზონი და სამწუხაროდ ვერ ვახერხებთ, რა თქმა უნდა. პეგას ტურისტიკი მომხმარებელს ძირითადად სამოგზაურო ტურპაკეტებს თავაზობს თურქეთის, ეგვიპტის, დუბაის მიმართულებით და ასევე ინდოეთის, არ გამოვრჩება არც ეს, რა თქმა უნდა. ყველაზე მოთხოვნადი მაინც რომელია ჩამონათვალი? როგორც ყოველთვის არც გაგიკვირდებათ, თურქეთი არის ნომერ პირველი მიმართულება. დღევანდელ დღემდე ეს იყო განპირობებული იმით, რომ იყო უვიზო მიმოსვლა, უმარტივდებოდათ ჩვენს ტურისტებს იქ გადაადგილება, თუმცა ვიზა ლიბერალიზაციის შემოღების შემდეგ, რა თქმა უნდა, სხვა მიმართულებებიც უფრო ადვილად მისაწვდომია ჩვენი მომხმარებლისთვის. და კიდეც მოთხოვნები ამ მიმართულებით. რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ქუთაისის აეროპორტის ფუნქციონირების შემდეგ და ვიზა ლიბერალიზაციის შემდეგ დიდი ნაკადი უკვე გადავიდა ქუთაისის აეროპორტში და ევროპულ მიმართულებებს ანიჭებენ უპირატესობას. ძალიან ბევრი ადამიანი გვეყურებს, სალომე, და დარწმუნებული ვარ, ყველა საინტერესებს ფასები, ეს ერთ-ერთი მიმართულება, რომელიც აუცილებლად უნდა განვიხილოთ და მივაწოდოთ, რა თქმა უნდა, მაყურებელს, მაგალითად, რა თანხად შეუძლია მომხმარებელს თურქეთში დასვენება და სასტუმროების დიფერენცირებაც აქვე მოვახდინეთ. ყვეცა, მე დავიწყებ იქედან, რომ მინიმალური ფასი არის $305. ეს არის მთლიანი შეკრული ტურპაკეტის ღირებულება, რომელიც მოიცავს ავიაგადაფრენას, პირდაპირ ჩარტერს. ჩვენ დავფრინავთ თურქეთის ავიახაზების ბორტით, ეს არის ჩვენი ჩარტერული რეისები, სასტუმროში განთავსებას 6 ღამით და ტრანსფერს და დაზღვევას. თუმცა, რა თქმა უნდა, ეს არის $305 მინიმალური ფასი ერთ ადამიანზე, რომელიც უკვე იზრდება სასტუმროს კატეგორიიდან გამომდინარე. თუ ვთქვათ, მომხმარებელს სურს მაღალი კატეგორიის სასტუმროში დასვენება, თავისთავად ფასიც იმატებს. თუმცა, ეს $305 არის ის ფასი, რომლითაც თავისუფლად შეუძლია ქართულ მომხმარებელს გადაკვეთოს საქართველოს საზღვარით და
და კატეგორიითაც კმაყოფილი დარჩეს. რა თქმა უნდა. ნამდვილად ასეა. მომხმარებლის ძირითადი მოთხოვნა რას უკავშირდება? უამრავ მომხმარებელთან გაქვთ ურთიერთობა და კავშირი. საინტერესო, რა არის ქართველი მომხმარებლის ძირითადი მოთხოვნა? ქართველი მომხმარებელი უკვე განსაკუთრებული შემთხვევა მინდა ვთქვა. ჩვენებს განსაკუთრებით უნდა ძალიან კარგი დასვენება, ძალიან იაფად. ეს არის ყველაზე ისეთი ნიშა, რომელსაც ასე მოგმართავენ ხოლმე ძალიან კარგი დასვენება მინდა, ძალიან იაფად. ძალიან კარგი სასტუმრო სურთ და ძალიან იაფად. რაც რა თქმა უნდა გესმით ცოტათი შეუთავსებელია. ხარისხი მოითხოვს რა თქმა უნდა. ანაზღაურებასაც. ღამის ზარებით თუ გქონიათ და გაღვიძებები. რა თქმა უნდა. სამხულის განმავლობაში თითქმის ყოველ ღამე. და რა ზარებით მოგმართავენ? ჩვენი პროფესია ძალიან მიმზიდველი ჩანს გარეთ თვალიდან, იმიტომ რომ თქო ძალიან ბევრს მოგზაურობ, ლამას ფოტოებს დებ სოციალურ ქსელში და ყველას გონია რომ ძალიან მარტივია იმოგზაურო და თან იმუშაო. თუმცა ამის უკან ძალიან დიდი შრომა და სტრესია. როგორც ვთქვით, ღამის ზარები ეს ჩვენთვის ჩვეულებრივი მომენტია. ნებისმიერ კითხვაზე შეუძლიათ დაგირეკო ღამის 3 საათზე 4 საათზე გაგაღვიძონ, თუნდაც იმით რომ აი საჭიროა თუ არა პასპორტი იმისთვის რომ გაფრინდე. ძალიან ელემენტარული. ეს არის უბრალოდ ნდობის მომენტი, ადამიანებს უხარიათ, როდესაც მისი პარტნიორი იქნება თუ მომწოდებელი 24 საათის განმავლობაში არის ხაზზე და უფრო დაცულად გრძნობს ამ შემთხვევაში თავს. ეს იყო ყველაზე უცნაური კითხვა პასპორტთან დაკავშირებით თუ იყო მსგავსი? კიდე. ძალიან ბევრი ჩამონათვალე დიდია. ძალიან დიდია. რომელი მაინც? რომელი მოგხვდება ყველაზე მეტად ხურში? აი თუნდაც ის რომ ვთქვათ ხშირად ერევათ დღეები გაფრენის, აი მიდიან 22-ში ვთქვათ მიფრინავენ, მაგრამ 23-ში გირეკავენ და გეუბნებიან რომ სიაში არ არის და რომ რაღაც გაუკვლევასთან აქვს ძალიან ბევრი ელემენტი ბრალია, რომელიც აუცილებლად უნდა გამოასწოროს ადამიანმა. თვისება აუცილებელი უნარია შესაძენი. მე ვიტყოდი რომ უფრო თქვენს თავად პრინციპში ეს გამომუშავებული გაქვთ ალბათ. ჩვენიცაც რა თქმა უნდა. ეს არის უამრავს მოგზაურობთ. დიახ. მომსახურების სერვისზე გავამახვილოთ ყურადღება მაშინ სალომე უკვე ჩამოსულ ტურისტებზე პირველი რაც საქართველოში ჩამოსულ ტურისტს ხდება თვალში. და არ მოსწონს, ანუ უარყოფითი კუთხის ან არ მოსწონს. მე არ მინდა ვიყო სუბიექტური ამ კითხვაზე პასუხის გაცემისას, თუმცა პრაქტიკიდან გამომდინარე ვიტყვი რომ სერვისში საკმაოდ მოვიკოჭლებთ, სამწუხაროდ თუ შევადარებთ, თქვათ სხვა ქვეყნის მომსახურების დონეს, იქიდან გამომდინარე რომ მუშაობ საერთაშორისო კომპანიაში, ხშირად მიწევს ტრეინინგებზე, გადასწავლებაზე სიარული და მაქვს შეხება ძალიან ბევრ კულტურასთან, განსხვავებულ კულტურასთან. მინიმუმ 23 ქვეყანაში გვაქვს ოფისი ჩვენს კომპანიას შესაბამისად ყოველთვის ვცდილობ რომ ვიყოს სახე ჩვენი ქვეყნის და ვეწევი ქვეყნის პოპულარიზაციას და იქედან უკვე ჩამოგვაქვს საერთაშორისო სტანდარტები და ვნერგავთ საქართველოში ყოველთვის ვცდილობ უცხო ქვეყანაში აი ზუსტად იმით რომ ის რაც მოსწონს ყველაზე მეტად ტურიზმს უდავოდ ჩვენი ქვეყნით ახთოვანებული და ახტაცებულები არიან იმ ბუნებრივი ინფრასტრუქტურით რაც უკვე ქვეყანას გააჩნია ხაზგოსმა ბუნებრივს და არა უკვე შემდეგ შექმნილს შესაბამისად რა არ მოსწონთ ეს უკვე ინდივიდუალურია. პირველ რიგში ვიტყვი რომ ხარისხის მომსახურების ხარისხის დონე არ აკმაყოფილებს ჩამოსულ ტურისტებს ცალსახად 99%. აი კვების რესტორნებში ვთქვათ მომსახურე პერსონალი ისევე როგორც სასტუმროებში რა თქმა უნდა რა თქმა უნდა გამონაკლისებზე არ ვსაუბრობთ დღეს მიმოვიხილავთ საერთო სურათს. არის ძალიან კარგი გამონაკლისებიც რომელიც მხოლოდ ვთქვათ 2-3% შეადგენს სამწუხაროდ. მაგრამ რაც შეეხება ვთქვათ სტუმრების მოლოდინს ის რომ ვთქვათ ძალიან კარგი სამზარეულო გვაქვს და ქვეყანას აქვს ძალიან კარგი დიდი რესურსი, ბუნებრივი რესურსი გულისხმობ, ეს საფრთხოვნებას იწყებს და გადაფარავს უკვე იმ დანარჩენ ხარვეზებს. ძალიან საინტერესოა, 7 წელზე მეტია უკვე ამ სფეროში ხართ. 9 წელია, დიახ. 9 წელია. საკმაოდ დიდი ხანია თანაც ასეთ პატარა ასაკში. თუმცა მანამდე იყო კიდევ ავიაცია, Fly Georgia, ამდენადაც ვიცი, გაყიდვების დეპარტამენტის უფროსობად შეითავსეთ, როგორც მახსოვს, რიგით მეორე ქართული ავიაკომპანიიდან წამოსვლის მიზეზს არ გეკითხებით. სად უფრო საინტერესოა მუშაობა? იცით როგორ არის? მე არ შემიძლია გავმიჯნო ავიაცია და ტურიზმი ერთმანეთისგან. ეს არის ორი სრულიად მონათესავე სფერო, რომელიც ერთმანეთის დამოუკიდებლად ვერ წარმოუდგენელია იარსებოდ. შესაბამისად, Fly Georgia-ში ჩემი მოღვაწეობის პერიოდში ძალიან დიდი გამოცდილება შევიძინე და უკვე როდესაც საქართველოს ბაზარზე შემოვიდა საერთაშორისო ტუროპერატორი კომპანია, ეს იყო ძალიან ახალი
ჩვენი ბაზრისთვის და გადავწყვიტე აქ მომესინჯა უკვე ჩემი ძალები, რაც უკვე მე-5 წელია მე ამ კომპანიაში ვარ. ეტაპობრივად მივედი აი ამ პოზიციამდე, რაც დღეს მიჭირავს. შესაბამისად, რომელი უფრო საინტერესოა, ესე ვერ გაგცემთ პასუხს, იმიტომ რომ ორივე გრძნობდით თავს, ამაზეც ვერ ვისაუბრებთ, იმიტომ ორივეგან ძალიან ერთი და იგივე კომფორტს შეიცავს, კი ბატონო. ვიცი რომ თურქული ენა იცით ძალიან კარგად და თურქები განათლებაც მიიღეთ თურქეთში, ხო? რამ განაპირობა თურქეთი? მე იმ პერიოდში დავამთავრე სკოლა, როდესაც უკვე სავაჭრო ურთიერთობები საქართველოსა და თურქეთს შორის უკვე იხსნებოდა და შედიოდა აყვავების პერიოდში. და ეს იყო უბრალოდ პრაქტიკული გადაწყვეტილება, მამამ მირჩია. ენების მიმართ მაქვს მიდრეკილება, შესაბამისად მირჩია, რომ რომელიმე აღმოსავლური ენა ამერჩია. თურქეთი იქიდან გამომდინარე, რომ არის მეზობელი ქვეყანა, გავთვალე. ის რომ თქვათ, სულ მინდოდა მე მოგზაურა, სულ მინდოდა ვიცოდი, რაც მინდოდა ბავშვობიდან, აუცილებლად ვიცოდი, რომ ვიქნებოდი ავიაციაში და ტურიზმში, ეს დასახული მიზანი იყო, რომელიც ასაკიდან დაისახა ეს მიზანი? სადღაც 14 წლიდან. პირველი გაცვლითი პროგრამით, როდესაც წავედი საზღვარგარეთ, აი მაშინ მივხვდი, რომ აუცილებელია თვით ჩამოყალიბებისთვის იარო ბევრი, გაეცნო სხვადასხვა კულტურას, კონდეს კომუნიკაცია და აუცილებლად გამოიყენა საქართველოში რეალიზებისთვის. შესაბამისად, თურქული ენის ცოდნა იყო პირველი პლატფორმა იმისთვის, რომ მე მოვხვედრილიყავი დიდ ავიაციაში და ტურიზმში. წერლობასაც გადავხედოთ აქვე სალომე, წიგნით თარგმნეთ, როგორც ვიცი. ლაშა ბაქრაძის პროექტი. ასე იყო? კი, ასე იყო. ბატონი ლაშას კიდევ ერთხელ მადლობას ვუხდი საჯაროდ. ვიყავი სტუდენტი, როდესაც ჩემით დაინტერესდა, მე-4 კურსზე ვიყავი და შემომთავაზა ამ პროექტში მონაწილეობის მიღება. დაახლოებით წელიწად-ნახევრის განმავლობაში მუშაობდით მე და ლაშა ამ პროექტზე. ეს არის აფხაზი წარმოშობის თურქი ქალის მოგონებები ჰარამხანაზე. ძალიან აქტუალური თემა იყო. ეს პერიოდია, როდესაც თურქეთში გადაიღეს სერიალი, თუ გახსოვთ, საქართველოშიც იყო მე რაღაც ჰარამხანაში მომხდარი პრობლემების შესახებ და ეს გადაცემისთვისაც მეტად აქტუალური თემაა შესაბამისად. დიახ, ქალზეა, რა თქმა უნდა, აქ წამოწეულია ლიდერი ქალის თვისებები და მნიშვნელოვანი იყო ჩვენთვის ის, რომ ქალი არის აფხაზი წარმოშობის და ყვება იქ მომხდარ მოვლენებს. ეს იყო ჩემი პირველი პროექტი, რომელიც წარმატებით ვთარგმნეთ და ძალიან ბევრი უნარით შეგძინათ დარწმუნებული ვარ. და ლიტერატურა მუზეუმმა გამოსცა 2011 წელს დაიბეჭდა და დღესაც გაყიდვაშია. სამომავლო გეგმებს ხომ არ უკავშირდება მწერლობა ისე? აუცილებლად ეს ჩემი უკვე ხობად დარჩა, იმიტომ რომ ჩემი გრაფიკიდან გამომდინარე რთულია, მთლიანად ვიყო ჩართული ამ სფეროში, თუმცა ყოველთვის მე დღემდე ვთარგმნი. დიახ, რა თქმა უნდა, მიმდინარე პროექტი რომელია? ჯერჯერობით ახალი პროექტი არ ამიღეს, უბრალოდ როგორც დამატებითი შემოსავალი ისე მაქვს. მყავდა მოსწავლეებიც და მინდა აი ეს უნარი რაღაცნაირად მოვარგო ტურიზმსაც. იმიტომ რომ დღესდღეობით ჭირს ჩვენს სფეროში კარგი შემდგარი პროფესიონალი კადრის შოვნა, ამაში დამეთანხმება ჩემი კოლეგები და აი მომავალ გეგმებს შეეხება მინდა რომ რაღაც ესეთი პროფესიული სასწავლებელი სკოლა გავხსნა. რა საინტერესო მომავალი გეგმა გქონიათ? სამომავლო გეგმის შედეგს აუცილებლად მოვიკითხავთ ჩვენ. აუცილებლად. ქალების ნარატივში ტურიზმის სექტორიდან ფიქრობთ წასვლას, ესე იგი და წლების შემდეგ უკვე ტურიზმის სადმე თუ ხედავთ თავს სხვა მიმართულებით, ეს არის საინტერესო. არა, მე აუცილებლად ავიაციას დავამატებ, იმიტომ რომ ეს ჩემთვის განუყოფელია. აუცილებლად ვიტრიალებ ტურიზმის და ავიაციის ირგვლივ. მრავალი წლის შემდეგაც სალომე. რა თქმა უნდა, ეს იქნება შეიძლება იყოს კერძო სექტორი, ეს შეიძლება იყოს თქვათ სხვა განხრით, მაგრამ თემა იქნება უცვლელი, იმიტომ რომ ეს არის საქმე, რომელიც ძალიან მიყვარს და სადაც თავს ვგრძნობ ძალიან თავისუფლად. არაჩვეულებრივად უგრძნობთ თავს თქვენთან დიალოგისას, ძალიან გვეხარია, ასე რომ ვიტოვებთ პირობას, რომ კვლავ შევხვდებით ერთმანეთს, სამომავლო გეგმებზე ვისაუბრებთ და უკვე იმ ტურიზმის და ავიაციის სექტორის დატოვებას თქვენს პირად ცხოვრებაში მოვიკითხავთ. რამდენიმე წლის შემდეგაც. თქვენს გარემოცვაში სხვანაირად წარმოუდგენელია. უღმესი მადლობა სალომე ბერაიას საინტერესო დიალოგისთვის. ჩვენ მცირე სარეკლამო ბლოკის შემდეგ მორიგ საინტერესო სტუმართან ერთად ბრუნდებით საკველათით. მეტად პოზიტიური სტუმარი სტუმრობს დღეს ქალების ნარატივს იურიდიული ფაკულტეტიდან კურსების სამართლებრივ საკითხებზე სპეციალური სასწავლო კურსი გერმანიაში ადამიანის უფლებათა ევროპული სამართლის სისტემა 2007 წელს ჩააბარა ადვოკატთა საკვალიფიკაციო გამოცდა სამოქალაქო სამართლის სპეციალიზაციით ასევე გახლავთ სისხლის სამართლის რეფორმის უწყებათა შორის საკოორდინაციო საბჭოს წევრიც სხვადასხვა დროს მუშაობდა ადმინისტრაციული და სამოქალაქო სამართლის ლექტორად გახლავთ სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომელი დიალოგის რეჟიმში ჩამონათვალს გავცდებით
ვიხსენებით და კიდევ ბევრს მივაგნებთ. ენერგოომბუდსმენი სალომე ვარდიაშვილი სტუმრობს გადაცემას. მოგესალმებით სალომე, უღრმესი მადლობა მობრძანებისთვის პირველ რიგში. მადლობა თქვენ მოწვევისთვის. პოზიტიური აურის დამკვიდრებისთვის, რომელიც უკვე სუფევს ჩვენ სტუდიაში და დარწმუნებული ვარ, ჩვენი მაყურებელიც გრძნობს ამას. დიდი მადლობა, ღიად უნდა დავაფიქსირო სიმპათიები თქვენი გადაცემის. უღრმესი მადლობა. კიდევ უფრო პოზიტიური გახდა სტუდია. 2014 წლის მარტიდან ანტიკორუფციული საბჭოს სამუშაო ჯგუფის წევრი ხართ, სწორად მახსოვს წელიც. კორუფციის წინააღმდეგ ბრძოლა საქართველოს ხელისუფლების შევთანხმდეთ ერთ-ერთ მთავარ დეკლარირებულ პრიორიტეტს წარმოადგენს. პროგრესი თუ რეგრესი ბოლო წლების განმავლობაში? პროგრესი აუცილებლად უპირველეს ყოვლისა უნდა დავაფიქსირო, რომ ზოგადად ძალიან ბევრი საზოგადოებრივი საბჭოს წევრი ყოფილვარ, მაგრამ ანტიკორუფციული საბჭოს წევრის სტატუსი ეს იყო ძალიან ნიშანდობლივი და ძალიან საპასუხისმგებლო და ბოლო წლების განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა თვითონ აი ამ საბჭოს ეგიდით და ამ საბჭოს მუშაობის ფარგლებში. თვითონ უპირველეს ყოვლისა უნდა ითქვას, რომ აქ ყურადღება მიექცა ენერგოომბუდსმენის აპარატის და ზოგადად საზოგადოებრივი დამცველის სამსახურების მუშაობასაც და მათი გაძლიერების და მათი ასე ვთქვათ დამოუკიდებლობის გაზრდის მიზნით კეთდება ყველაფერი იქ ჩვენი სამუშაოები, რასაც მე ვაკეთებ და მონაწილეობ, რასაკვირველია სხვადასხვა საქმეებთან ერთად. შესაბამისად მიმაჩნია, რომ ამ საბჭომ ძალიან ბევრი გააკეთა იმისთვის, რომ თვითონ ქვეყანა ჩვენი საქართველო როგორც ასეთი უფრო მაღალ ნიშნულზე ასულიყო საერთაშორისო ორგანიზაციების თვალში, ვიდრე იყო, ასე რომ ამ კუთხით ამ საბჭოში მუშაობა ჩემთვის ძალიან საამაყო და საპასუხისმგებლოა. საამაყოა და თქვენი პასუხისმგებლობა გვინდა გავიზიაროთ დღეს დიალოგის რეჟიმში. კანონის უზენაესობის ინდექსი როგორია? ვის თუ არა თქვენ გითხავთ ამას? ნუ ეს ხლა ყველა თავისი შინაგანი კულტურით და შინაგანი პასუხისმგებლობით ზომავს, მაგრამ კანონის უზენაესობა აუცილებლად უნდა ეფუძნებოდეს სამართლიანობას, კანონიერებას, იმიტომ რომ სამწუხარო რეალობა არის, მაგრამ იურისპრუდენციაში ცნობილი ფაქტია, რომ შესაძლოა რაღაც კონკრეტული გადაწყვეტილება ან ქმედება იყოს სამართლიანი, მაგრამ არ იყოს კანონიერი, ან პირიქით იყოს აბსოლუტურად კანონიერი, მაგრამ ის იყოს ძალიან უსამართლო. ამიტომაც ოქროს შუალედი, აი ეს აუცილებელი შუალედის პოვნა აუცილებლად საჭიროა უზენაესობის გაზომვისთვის. ყოველთვის მაინტერესებდა იურისპრუდენცია, თუმცა სწორედ ეს მიგნება ახლა რომელზეც თქვენ საუბრობთ და რომელიც ცნობილია სწორედ ამ მიმართულებით, ყოველთვის მაბნევდა და მაკვირვებდა, როგორ შეიძლება ამ ბალანსის დაცვა და ახლაც ხშირად მიფიქრია ამაზე. უბრალოდ პროფესიულად ამ მიმართულებით არ წავსულვარ შესაბამისად, თუმცა ძალიან საინტერესოა. ძალიან საინტერესოა, ძალიან ჩასაგრმავებელია და სამწუხაროდ მთელი აი ეს როგორც 5 წლიანი სწავლება, შემდგომ კიდევ რაღაც კონკრეტული ცოდნის გაღრმავება სჭირდება, რომ ბოლომდე ჩავსვლოთ. ამიტომაც მე როდესაც ვფიქრობ ხოლმე, რომ რაღაც კანონიერი არის, მაგრამ არ არის სამართლიანი და შეიძლება ერთი მხარისთვის ის იყოს მიუღებელი, ყოველთვის მიმართავ მედიაციას, ანუ ვფიქრობ, რომ აი დავსვა მხარეები და იქნებ რაღაცაზე მოვარიგო. ეს არის ჩემი ძალიან ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი ფუნქცია, რომელიც თვითონ აი ამ სამსახურის პრინციპებზეც შემომაქვს, იმიტომ რომ შესაძლოა ხანდახან მხარეები დასვა აუხსნა, რომ აი ეს ასე არის, სხვანაირად ვერ იქნება, ცოტას შენ დათმე, ცოტას შენ დათმობ და უკვე რაღაცნაირი სამართლებრივი ბალანსი დაჯდება. ამას ახერხებთ ამ ბალანსს? ამას ვახერხებთ, ჩვენ ვცდილობთ, რომ ჩვენი სამსახურის ერთ-ერთი საქმიანობა, ერთ-ერთი ფუნქცია გავხადოთ აი ეს მედიაცია და პირდაპირ მაინც ადმინისტრაციული წარმოება არ დავიწყოთ კონკრეტულ საქმეებზე, ან სასამართლოებში არ ვიჩხუბოთ სხვადასხვა მოდავე მხარეებთან ერთად. ცივილურად ყველაფერი გადაწყვეტადია, რა თქმა უნდა და ცხადია უკვე ეს ყველაფერი პოზიტიურად სრულდება და წარმატების გზაზეც გვაყენებს ნებისმიერ საკითხში. ასევე საინტერესოა საჩივრები, რომელიც თქვენთან შემოდის, ძირითადად რაზე და რომელი კომპანიების მიმართულებით, თუ შესაძლებელია ამის დასახელება. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც ყველა ანგარიშში ვამბობთ ხოლმე, კომპანიების და თვითონ სექტორების წინააღმდეგ საჩივრები არ გვაკლია და არ არის, ასე ვთქვათ, ერთგვაროვანი და ერთფეროვანი. ყველა სექტორში, ელექტროენერგეტიკა, იქნება ბუნებრივი გაზი თუ წყალმომარაგება, საჩივრების სიმრავლე არის და უნდა აღინიშნოს, რომ ყველაზე მეტად ალბათ მომხმარებელს ტკივა, როდესაც საკითხი ეხება ფინანსური ხარჯების და ფინანსური თანხების დაკისრებას და ასევე ცუდ მომსახურებას, რომელიც შეიძლება რომ ყველაზე აისახოს ერთდროულად. საცოდავენ კომპანიები ყველაზე მეტად. ყველაზე მეტად ყოველთვის მაინც იქ ცოდავენ, სადაც თავიანთი ინტერესის დაცვა უწევს ყველაზე მეტად და ეს კომერციული და კერძო სამართლის იურიდიული პირებისთვის ყოველთვის თანხებში გამოისახება. შესაბამისად, აუცილებლად კომპანია ცდილობს თავისი მაღალი ინტერესის გატარებას და ყოველთვის იმ მაღალი თანხის დაკისრებას მომხმარებელზე, რომელიც სამართლიანი პრეტენზიები აქვს, ესეც საინტერესოა. სამართლიანი პრეტენზიები უნდა ითქვას, რომ აქვს ჩვენს მომხმარებლებს, იმიტომ რომ მომსახურების ნაწილში მე
ძალიან ბევრი შენიშვნები მაქვს ჩვენი კომპანიების მისამართით და ეს არ არის იმ დონის მომსახურება შეიძლება ითქვას როგორიც უნდა იყოს და რაშიც მომხმარებელი თანხას იხდის. ამიტომაც მე ვფიქრობ რომ ჩვენი მომხმარებლების უდიდეს უმრავლესობას აქვს სამართლიანი პრეტენზიები. რა თქმა უნდა შესაძლოა მომხმარებელი არ იყოს მართალი კომპანიასთან ურთიერთობაში, თუმცა ამასაც ავუხსნით ის გაიგებს და ვფიქრობთ რომ არ გვექნება პრობლემები. აკაც ბალანსი და კონსენსუსი ეს არის თავი კრედო როგორც მივხვდი სალმე ვარდიაშვილის ცხოვრებაში. სტატისტიკა თუ გიწარმოებიათ რამდენი საჩივარი შემოდის თვის განმავლობაში? სტატისტიკა საერთოდ ჩემი საყვარელი საქმიანობაა ერთ-ერთი, იმიტომ რომ ამით ვზომავთ, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრ როგორც სისტემურ ხარვეზებს და მათი გამოსწორების გზებს ვეძებთ, ასევე ჩვენს წარმატებებსაც ვზომავთ ამით ზოგადად. ამიტომაც ჩვენ 2016 წლის განმავლობაში 5000-მდე საჩივარი გვქონდა რეგისტრირებული მარტო და 10000 ადამიანმა მაინც გაიარა კონსულტაცია ჩვენს აპარატში და მიმდინარე წელს ეს რიცხვი უკვე 2000 რეგისტრირებულ საჩივარს აღწევს, რაც არის უკვე ყველაზე რეკორდული მაჩვენებელი, რაც ამ წლების განმავლობაში ჩვენ გავაკეთეთ და რეალურად რეკორდებს არა მხოლოდ წარმატების გზაზე ვამყარებთ. რამდენიმე პუბლიკაციის ავტორი ხართ, სალმე, გადავინაცვლოთ ახლა პირად მონაპოვარზე. რას ეხება თქვენი პუბლიკაციები და რა არის მორიგი ინტერესი, მორიგი პუბლიკაციის თემა? კი ბატონო, როდესაც უნივერსიტეტს ვამთავრებდი, ყველაზე გადავწყვეტე, რომ აი ყველაზე ნაკლებ განვითარებადი დარგი, რომელიც იყო ცივილისტიკაში, სამოქალაქო სამართალში, კონკრეტულად ის ამერჩია და ეს გახლდათ სამეწარმეო სამართალი, რომელიც ახლა ძალიან პოპულარულია, ძალიან საჭირო არის და უკვე კარგად განვითარებულია. ამიტომაც ვფიქრობდი, რომ სამოქალაქო სამართალში უნდა მეწერა და უნდა ჩავღრმავებულიყავი ამ კუთხით ჩემს სამეცნიერო საქმიანობას. ჩემი პირველი სტატია გახლდათ სამოქალაქო პროცესიდან მესამე პირებთან დაკავშირებით, მესამე პირებს, რომელსაც აქვთ დამოუკიდებელი სასარჩელო მოთხოვნა. ეს ძალიან მეცნიერული თემა და შეიძლება ცოტა რთულად იყოს გასაგები და იურისტებისთვის ხომ კიდევ უფრო საინტერესო და მე უკვე სახალხო დამცველის აპარატში ძალიან სერიოზულ კვლევებს ვაკეთებდი საჯარო ინფორმაციის ღიაობასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ეს იყო ის პერიოდი, როდესაც არ არსებობდა არავითარი, არსებობდა მხოლოდ ზოგადი ადმინისტრაციული კოდექსის ჩანაწერები საჯარო ინფორმაციის თაობას და არც ერთი ადმინისტრაციული ორგანო არ იცავდა მას. ეს შემიძლია ძალიან ღია და ხმამაღლად ვთქვა, ამიტომ ვინაიდან ჩემი მიმართულება სახალხო დამცველის აპარატში გახდათ სოციალურ-ეკონომიკური უფლებები და ადმინისტრაციული სამართალი, ამიტომაც გადავწყვეტე, რომ ამისთვის ძალიან დიდი ყურადღება მიმექცია, იმიტომ რომ ჩვენი მოქალაქეები მოითხოვდნენ, სამართლიანად მოითხოვდნენ კონკრეტულ ინფორმაციებს, რომელიც დაცული იყო საჯარო დაწესებულებებში და სამწუხაროდ ვერ იღებდნენ. ამიტომ ძალიან ბევრი მუშაობა დაგჭირდა იმისთვის, რომ რაღაცნაირად გაგვეხსნა ორგანიზაციები, მიგვეთითებინა აი ამ ნორმების დაცვაზე და მახსოვს ბევრს ვიკვლევდი და ჟურნალ სოლიდარობაში მაქვს ძალიან ბევრი პუბლიკაცია საჯარო ინფორმაციის საკითხებთან დაკავშირებით. მომავალი ინტერესი პუბლიკაციასთან დაკავშირებით რა არის? რა გვაქვს ამოსახსნელი? მომავალი ინტერესი ზოგადად სამეცნიერო საქმიანობისთვის არის, მე ვფიქრობ, რომ ეს ეხლა ჩემთვის ცოტა ადრე არის, იმიტომ რომ მე არ ვარ ესეთ კაბინეტურ მუშაობას მიჩვეული, მიუხედავად იმისა, რომ 23 წლის ასაკიდან ვიყავი უკვე მენეჯერულ პოზიციებზე, არასოდეს ოფისში, კაბინეტში არ ველოდებოდი არც ერთ მოქალაქეს და არც ერთ მომხმარებელს, როდის მოვიდოდა და გვიპოვიდა და გაიგებდა ჩვენს შესახებ. მე ყოველთვის ვარ მომხრე ესეთი მუშაობის, რომ თვითონ მივიდეთ მოქალაქესთან, თვითონ ვკითხოთ ხომ არაფერი უჭირს, თვითონ მოვძებნოთ ეს პრობლემები და აუცილებლად და ამიტომაც ვფიქრობ, რომ ესეთი კაბინეტური საოფისე საქმიანობა და სამეცნიერო საქმიანობაში ჩაღრმავება ცოტა ადრე, იმიტომ რომ ბევრი საქმე გვაქვს ჯერ საკეთებელი და აი მე შუახნის ასაკიდან ამ თემას აუცილებლად დავუბრუნდები. ჩვენც მოვიკითხავთ ამ თემას აუცილებლად და ვფიქრობ, რომ ალბათ მე უფრო აქტიურად გადავალ ისე მართლმსაჯულების სისტემაშიც, რაც ჩემი იდეა იყო, ერთ-ერთი იდეა და ერთ-ერთი ოცნება იყო. სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომელი ხართ, როგორც უკვე აღვნიშნე, სად ირღვევა მომხმარებელთა უფლებების ალმე? საინტერესოა ძირითადი გამოწვევები საზოგადოებრივი დამცველის ამპლუაში თქვენთვის. აი სახალხო დამცველის აპარატის თანამშრომლობა ჩემთვის ყოფილი არასოდეს არ იქნება, ეს არის ჩემი ცხოვრების ის წლები, რომელიც შეგნებულად მიუძღვენი ადამიანის უფლებების დაცვას. შესაბამისად, ვერც კი წარმოიდგენთ, რამდენი სახის უფლება შემიძლია ჩამოვთვალო, როგორც კონსტიტუციური, ასევე არაკონსტიტუციური და დაცული და არადაცული, რაც შეიძლებოდა და ამ ქვეყნად და ზოგადად ირღვეოდეს. სახალხო დამცველის აპარატში მუშაობის დროს სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებით ვინტერესდებოდი პირველ რიგში, იმიტომ რომ ეს იყო ჩემი უშუალო მიმართულება და აქ წავაწყდით
ისეთ საკითხებს, როგორიც იყო სოციალურად დაუცველობის პრობლემა შესაბამისი პროგრამაში მომხმარებლების არასწორი ჩართვა ან არასწორი და იქიდან ამორიცხვა, ბავშვის უფლებები, რომელიც პირველ რიგში მათ აი პირველად სასიცოცხლო უფლებებთან იყო დაკავშირებული თავშესაფრის პრობლემა, როგორც არის საკვების პრობლემა და ასე შემდეგ. ასევე თვითონ ზოგადად მოსახლეობის თავშესაფრის პრობლემა, რაც ძალიან მძიმედ გვაწუხებს და არის ქუჩის ბავშვების თემა და პატიმრების თემა, რასაკვირველია, თავისუფლება შეზღუდული ადამიანების თემა, რომელსაც აქვთ ძალიან ბევრი ჩივილები ყოველთვის და ძალიან კარგია, რომ ეს ეტაპობრივად რაღაც დონეზე გამოსწორდა. ძალიან მიხარია, რომ ძალიან მაინტერესებს, რამ გამოიწვია სამართლებრივი საკითხების მიმართ ინტერესი პირველ ეტაპზე. და როდის? ალბათ ეს ყოველთვის უნდა გქონდეს რაღაც ბუნებით ხარ თავიდან ასეთი. მახსოვს ჩემმა ბავშვობის მეგობრებმა იპოვნეს ჩვენს ძალიან ადრეულ ბავშვობაში დაწერილი ხელწერილები, რომელიც მე დავადებინე მათ ერთ-ერთი კამათ ჩვენი ჩხუბის შემდეგ, რომ ჩვენ აღარ ვიჩხუბებდით და მეგობრულად მოვაგვარებდით საქმეს და ამას მე რაღაცა ფიქრობთ ბავშვები. აქ რაღაცას მე ვადასტურებდი ხელმოწერით. ანუ ერთგვარი ნოტარიუსის ფუნქცია მქონდა შეთავსებული და ალბათ ეს არის ჩვენი ხასიათის ნაწილი. ეთყობა რაღაც ქცევის წესებში აუცილებლად აი ამ ჩარტში წარმოგიდგინეთ საომე პატარა ასაკში შემოკრებილი მეგობრები გარშემო. კი, როგორ და ბეჭედი დარტყმული ჩვენ არასდროს აღარ ვიჩხუბებთ. კი, და მოვაგვარებთ ყველაფერს მეგობრულად. ნუ აი ეს იყო რაღაც ქცევის წესებისადმი მორჩილება ჩემი ხასიათის ან ამ ქცევის წესების დარღვევა, მაგრამ შემდგომში მუდმივად ძიება გზების ლოგიკურად როგორ დამეცვა და როგორ გამემართლებინა რატომ ასე და არა ისე. ასე რომ ეს არის ხასიათშიც კი და მე როდესაც უკვე მე-11 კლასში ვიყავი, ვიცოდი რომ ეს იყო იურისპრუდენცია და აი ეს წესები, კანონები, რაღაც კონკრეტული ქცევის წესების მოწესრიგება, რაღაც ერთიანი დოკუმენტით იყო ჩემი ცხოვრების აზრი და აი ცხოვრების აზრის და ყოველთვის ვმუშაობდი პროფესიული განხრით, ეს იქნებოდა ჩვეულებრივ სპეციალისტის თუ შემსრულებლის დონეზე თუ მენეჯერულ პოზიციებზე, მე ყოველთვის ვიყავი ჩემი პროფესიული ხაზით. საერთაშორისო ასპარეზზე გასვლის საკითხს მინდა დაუბრუნდეთ, საწყისში ახსენეთ თქვენ დღევანდელი სამუშაო განრიგის მიხედვით. რა სიახლეები გაქვთ? ვიცი რომ მნიშვნელოვანი სიახლეები და რეფორმები დადება. ეს მართლა მნიშვნელოვანი არის, იმიტომ რომ როდესაც მე სახალხო დამცველის აპარატიდან მოვდიოდი და ასე ვთქვათ, ენერგეტიკულ მართლმსაჯულებაში გადმოვინაცვლე, მაგრამ ხაზი იგივე არის, ესეც იგივე მომხმარებლის უფლებების დაცვა არის, რაც ძალიან მახარებს. მე ვთქვი, რომ აი ჩვენი წარმატება იქნება ის, რომ ამ სამსახურს დავაყენებთ თავის სიმაღლეზე. მართლაც ომბუდსმენის აპარატის სიმაღლეზე დავაყენებდით ამ სამსახურს და ამისთვის ძალიან ბევრი ვიმუშავეთ. ჯერ შიგნით გვქონდა ბევრი გამოწვევები, რომელიც დავალაგეთ და მე უკვე ვიფიქრეთ, რომ ეს საერთაშორისო ასპარეზზე უნდა გაგვეტანა და სხვათა შორის ჩვენი აქტიურობით ყურადღება მივიქციეთ ეროვნული ენერგოომბუდსმენების ქსელის, ეს გახლავთ ნეონი, ასეთი სათაო ოფისით ბრიუსელში, რომელმაც დაგვპატიჟა თავის პირველ გენერალურ შეხვედრაზე და ვთხოვა, რომ წარმოგვედგინა ჩვენი სამსახური როგორც ასეთი საქართველოს ენერგოომბუდსმენის აპარატი და მე ვიყავი ძალიან ამაყი, როდესაც მათ წინაშე წავდექი და თავმჯდომარე, მოქმედი თავმჯდომარე გახლავთ ბრიტანეთის ენერგოომბუდსმენი თქვა, რომ ის შურით უყურებდა უკვე ჩვენს საქმიანობას და აი ჩვენს წარმატებებს და ჩვენ გვაღიარეს როგორც ამ ოჯახის ერთ-ერთი ღირსეული წევრი. ამის შემდეგ ნუ ხო წევრობა დაკავშირებული არის ევროკავშირის ქვეყნის ევროკავშირის წევრობასთან, მაგრამ მოგცეს ესეთი საპატიო წევრის სტატუსი, სადაც დაპატიჟებული ვართ ყველა გენერალურ შეხვედრაზე, ვეცნობით ყველა სიახლეს, ჩართული ვართ მომხმარებელთა უფლებების კოდექსის შემუშავებაში, რომელიც შემდგომში სავალდებულო იქნება და ამის მონიტორინგიც ენერგოომბუდსმენს დაევალება და ჩვენ უკვე მზად ვართ ამისთვის, იმიტომ რომ ვმუშაობთ ამ დოკუმენტზე, გვაქვს ჩვენი შენიშვნები, ჩვენი რეკომენდაციები და ასე შემდეგ და ხო მომავალი შეხვედრა გვაქვს. ბევრი ნაბიჯი. დიახ, უამრავი. სალმე ვარდიაშვილს უღმესი მადლობა უნდა გადავხატოთ პირველ რიგში იმისთვის, რომ ვიადრინეში მიღებული განათლება საქართველოში ჩამოიტანა და ამის რეალიზება მოახდინა. ეს რეალი ჩემი ცოდნის რეალიზება ჩემი სამსახურისთვის მომეხა. გვახარებს საინტერესო დიალოგი თქვენთან, რომელიც აუცილებლად გაგრძელდება კიდევ მადლობა თქვენ. ამის პირობას ვიტოვებ. სალმე ვარდიაშვილი, ენერგოომბუდსმენი სტუმრობდა გადაცემას ქალების ნარატივი, სამშაბათის გადაცემის აქტუალური თემები ამოვწურეთ, ხვდებით ერთმანეთს ხვალ, საქართველოსა და საქართველოს ფარგლებს გარეთ განვითარებული მოვლენებით და გემოვნებიანი ნარატივით ზუსტად 11 ZTV პირველის ეთერში. წარმატებულ სამშაბათს გისურვებთ.